ვარ მარჯი, ძალიან მიხარია, ბედნიერი ვარ, ყველა გუშინმატკივრობდა და ყველა დიდი მადლობა. მართალია ვერ გავიმარჯო, მაგრამ მაინც ძალიან კმაყოფილი ვარ და გამარჯვებულს ვლოცავ ამ წარმატებას. ახალგაზრდული ცენტრი ორტუსი დღეს ატარებს ველორბოლას. ეს არის პროექტი ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება საქართველოს ფარგლებში და ეძღვნება ძალადობის კვირეულს. ახალგაზრდები ამით როგორც მოგეხსენებათ, მარტო გოგოები ასპარეზობენ, გოგოების ველორბოლა და ახალგაზრდები ამით ესე ვთქვათ სოლიდარობას უცხადებენ ქალებს, ქალბატონებს და ვფიქრობ ძალიან საინტერესო გამოვიდა. 10 მონაწილე არის. ეხა გავიდა ჩვენს წინ მესამე მონაწილე და ვფიქრობ საინტერესო ჩაივლის.